მაგალითად გეტყვით თბილისში მარტო ერთ სადაზღვევო კომპანიას აქვს ეს მისცემული პრიორიტეტი ასე ვთქვათ მარტო სადაზღვევო კომპანია ალფას და ვთქვათ იმერეთში არის სადაზღვევო კომპანია ალდა და ეს უკვე მოუსვა არჩევანის უფლება პაციენტს კანონის თანახმად და კანონის წინააღმდეგობაში აი ეს რომ ამაზე თვალი დახუჭო და უკვე სადაზღვევო კომპანია ეუბნება გინდა თუ არა ვთქვათ შეიძლება წახვიდე ქალაქის მეორე საავადმყოფოში მე პირობითად ლაპარაკობ და იქ უნდა იქუნა ლიგა დაგიხდი მაგუს აი ვით შემთხვევაში რაც რესპუბლიკაში თქვათ რაც ხუდუშაურის კლინიკაში და არის სხვაგან ანუ ბატონო აქ უკვე პირდაპირ ჩანს რომ პაციენტის უფლებების დარღვევაა ესეთი შემთხვევები ჩვენ გქონდათ ჩვენ ახლა საქმეში ჩვენ ყავს იურისტებიც და გვაქვს წარმოება რომ აი სასამართლოს მეშვეობით აი პაციენტის უფლებები იქნეს დაცული ანუ რეალურად თუ სწორად გავიგე ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრომ სადაზღვევო კომპანიები დაანაწილა რეგიონების მიხედვით და ამ შემთხვევაში სოციალურად დაუცველი პირების დაზღვევის პროგრამას ეხება ეს ბატონ ზურაბ თუ ყველა დაზღვევულ პირს ეხება ეს ეხება ახლა გეტყვით მე თქვენ ცოტა ორი წინადადებით ვიტყვი იმ რომ ცოტა გამომიდის რომ ჩვენმა მსმენელმა და მაყურებლებმაც გაიგოს თქვენ იცით რომ ქვეყანაში მუშაობს პროგრამა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის და სახელმწიფო მათ აზღავს დაახლოებით ქვეყანაში ეს არის მილიონამდე ადამიანი დღევანდელი მონაცემებით 980,000-ია ადრე ულ წლებში როდესაც დაიწყო ეს პროგრამა და უკვე 3-4 წელია მუშაობს იქ ყველა მოქალაქეს მე თქვა ვიყავით სიგარების ზღვასუბად და იყო 10 სადაზღვევო კომპანია, ვისაც მოქალაქეს სადაც უნდა და იქ დაიწყო იმას აირჩევდა 10-დან. ეხლა რეგიონების პრინციპით დაყოფილი. ახლა თქვენ კარგად იცით, ახლა ეს გადამული თემაა ცოტა, მაგრამ აი ეს თქვენ კარგად გასულს 100 საავადმყოფოს თემა. როცა ხელისუფლებამ ზუსტად 2006 წლის ბოლოს 2007 წელს დიდი ზაზემით გამოაცხადა, რომ ეს წელიწადში 100 საავადმყოფო იქნებოდა. იმასთან დღეს ერთიც არ არის. ეს გეგმა ჩაფლავდა ასე თქვა და მერე წავიდა სხვა გეგმა რომ 5 ლარიანი დაზღვევა იყოს ეს კარგად ახსოვს ჩვენ მოქალაქეებს ესეც ჩაფლავდა და ახლა იმის გამო როგორმე საავადმყოფოების რეაბილიტაცია მოეხდინა და აი ამ სადაზღვევო კომპანიას მისცეს რეგიონი მაგრამ დაავალდებული იმ რეგიონში საავადმყოფოები აეშენებია ანუ ფაქტურად მონოპოლიზმ შეუწყეს ხელი წარდეს პაციენტს არჩევანის თავისუფლება და დაავალდებულებს სადაზღვევო კომპანია მეორე მხრივ რომ ააშენოს ის საავადმყოფო რომელიც ვერ ააშენა თვითონ თავისი ვალდებულებიდან გამომდინარე. და აქედან გამომდინარე უკვე და პაციენტის უფლებები ამ უცხოდ უკვე იზრდება. კანონს ეწინააღმდეგება. ეს მთავრობის დონეზე იქ და მთავრობის ადგილებით და მე-19 მუხს რომელშიც წერია რომ დამზღვევმა სადაზღვევო ხელშეკრულებით უნდა შესთავაზოს რამოდენიმე და ამ შემთხვევაში მას რამოდენიმე კი არა ერთი აქვს შეთავაზებული რაც მას ფაქტობრივად უსპობს არჩევანის საშუალებას. ძალიან ცუდი ბატონ ზურაბ თუ ასეთ რაღაცა ხდება მაგრამ მე მინდა შევდე ჩვენს მოქალაქეებს რომ ჩვენ ვცდილობთ აი ამ კუთხით მათ დავეხმაროთ. ახლა მე იცით რა არის ჩვეულებრივი მოქალაქეები რომლებიც პიროვნულად არიან დაზღვეულები ან პიროვნულად თავის ფულს თუ იხდიან ეს უკვე ასეთი და ეს არ იქნება მათ რა თქმა უნდა შეზღუდვა მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ აი რაღაც სიგარების ქვეშ შეყოფება აი ამისა და პიროვნებებს საერთოდ აღმოუჩინოთ დახმარება კეთილი ექიმმა დასვა დიაგნოზი შესაბამისად შესთავაზა მკურნალობის ფორმები არის თუ არა ვალდებული ექიმმა თქვათ პაციენტს შესთავაზოს ალტერნატიული მკურნალობის საშუალებებიც, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები კომფორტულ გარემოს არიან ბატონ ზურაბ მიჩვეული, მივედი ექიმთან, მითხრა ეს, გავაკეთე ეს. თუ ექიმი არ არის ვალდებული შესთავაზოს, თქვათ, მკურნალობის ალტერნატიული მეთოდები, მკურნალობის ალტერნატიული მეთოდებში მე ვგულისხმობ, თქვათ, სხვადასხვა ფორმებს საშუალებებს მის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. რა თქმა უნდა, ექიმი ვალდებულია შესთავაზოს ალტერნატიული ფორმები მისი მკურნალობის ის კი არა მე რომ ვკითხოთ კი არა თუნდაც კანონის გულისხმობს ამას და ჯერ გამოკვლევისაც დიაგნოზის დასასრულებლად მე იქნება ნებისმიერი საშუალებას უნდა მიმართოს რომ მას სრული დიაგნოზი და ზუსტი დიაგნოზი დაისმას. შემდგომ კი ალტერნატიული მკურნალობის მეთოდები თუ მას და ამ დაწესებულებას ამის საშუალება არ აქვს და ის ახლა ჩვენ ისეთი სამის დაწესებულება არ აქვს მან კონსულტაცია და უნდა მიუხდიდოს იქ სად შეიძლება ამის გაკეთება რომელද სამეცნიერო დაწესებულებაში სამიმართოს რომ მან სრულყოფილი გამოკვლევა ჩაიტაროს და ასევე სრულყოფილად იქურნალოს აი იმ დაწესებულებაში. ანუ ბატონ ზურაბ როგორც ბრძანა სამედიცინო დაწესებულება და მკურნალი ექიმი ვალდებულია თუ თვითონ იმ სამედიცინო დაწესებულებას ან იმ კონკრეტულ ექიმს არ შეუძლია მომსახურება გაუწიოს მიუთითოს ის სამედიცინო დაწესებულება სადაც შეუძლია მან ეს მომსახურება მიიღოს და მიაწოდოს ამის თაობას სრულყოფილი ინფორმაცია. მე ბატონ ზურაბ თქვენი ნებართვით ჩემს მხრივ დავამატებდი იმას რომ
პაციენტებს უფლება აქვთ ამავდროულად მიიღონ ინფორმაცია არა მარტო მკურნალობის შედეგებზე, არა მარტო მკურნალობის ფორმებზე, არამედ მკურნალი ექიმის თაობაზეც. მათ შეიძლება მოითხოვონ სრული ინფორმაცია მკურნალი ექიმის თაობაზე და სამკურნალო დაწესებულებამ მკურნალი ექიმი ვალდებულია მისცეს თავის შესახებ ინფორმაცია, რამდენი წლის პრაქტიკა აქვს, ხომ არ ყოფილა მის პროფესიულ კარიერაში ისეთი შეცდომები, რაც მოყოლია პაციენტის სიკვდილი ან დაინვალიდება და ასე შემდეგ. და მაპატია და ჯავათობით მეორე მუხლი ზუსტად პაციენტს ამას გულისხმობს. პაციენტს უფლება აქვს აირჩიოს და ნებისმიერ დროს შეიცვალოს სამედიცინო მომსახურების გამწევი. ბატონ ზურაბ, მთელი რიგი სამედიცინო მკურნალობის მიღებისათვის აუცილებელია პაციენტის თანხმობა. ამას კანონის ენაზე ინფორმირებულ თანხმობას ეძახიან. იქნებ გავაცნოთ ტელემაყურებლებს, რას ნიშნავს ინფორმირებული თანხმობა და რა მკურნალობის სახეებზე ვრცელდება ეს თანხმობა. დიახ, მოქმედი კანონმდებლობით დღეს ყველა პაციენტს საჭირო არის თანხმობა განაცხადოს მკურნალობაზე. აქ არის არ არის ლაპარაკი თქვათ ამბულატორიული მომსახურების დროს მკურნალობაზე ან მცირედი ოპერაციების დროს, მაგრამ ცოტა სერიოზული და რთული ოპერაციების, რომელიც საშუალო სიმძიმითაც კი ოპერაციების დროს აუცილებელი არის თანხმობა იქნეს განცხადებული და თან წერილობითი თანხმობა უნდა იყოს პაციენტის. რა თქმა უნდა, თუ ეს პაციენტი არის ქმედიდუნარიანი, თუ ქმედიდუნაროა, მაშინ მისი ახლო ნათესავის თანხმობა უნდა იყოს. ესე იგი, პირდაპირ კანონი მიუთითებს იმ დაავადებებს, რომელიც აუცილებელი არის ნებისმიერი ქირურგიული ოპერაცია. ესე იგი, პირდაპირ შემიძლია წავიკითხო აბორტი, ქირურგიული სტერილიზაცია, მაგისტრალური სიზარღვების კათალიზაცია, ჰემოდიალიზი, გენეტიკური ტესტირება, გენური თერაპია, სხივური თერაპია, აუთვისებიანი სივსიბნეების ქიმიოთერაპია და ყველა სხვა შემთხვევაში თუ საჭირო ჩათვლის თვითონ სამედიცინო გამწევი საჭირო ჩათვლის რომ წერილობითი ინფორმაციის თანხმობა არის აუცილებელი. კეთილი და წერილობითი თანხმობა, ანუ ინფორმირებული თანხმობა, ბატონ ზურაბ, თქვათ, როგორ შეიძლება მოვიპოვოთ ჩვენ პაციენტისაგან თუ ზოგიერთ შემთხვევაში კანონი აძლევს უფლებას სამედიცინო დაწესებულებას ან სამედიცინო მომსახურების გამწევ პირს, რომ არ უთხრას, თქვათ, დიაგნოზე. არ უთხრას რა დაავადებით არის დაავადებული პაციენტი და აქ არის კანონის მიერ დათქმა, რომ თუ დაჟინებით არ მოითხოვს პაციენტი, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე აცნობონ, ისე შეიძლება არც კი უთხრას სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენელმა დაავადების თაობაზე. შეიძლება არ უთხრას, მაგრამ თუ თვის დაჟინებით მოითხოვს პაციენტი და მას უნდა რომ უნდა იცოდეს მას თუ რა დაავადება ჭირს და როგორ არის, ეს აუცილებლად ეს თანხმობა უნდა მიიღოს მან, ეს ინფორმაცია უნდა მიიღოს თუ რა დაავადებითაა დაავადებული ის და შემდეგ იმიტომაც აწყვეტავს მე პაციენტი, იმიტომაც უნდა მე ეს წერილობითი ინფორმირებული თანხმობა თუ მის მკურნალობასთან დაკავშირებით. ამიტომაც არის ეს საჭირო და ყველა ისეთი დაავადებების დროს, რა თქმა უნდა, წერილობითი ინფორმაცია თუ რა თქმა უნდა ქმედიდუნარიანი ამავდროულად. იქნება მეორე თუ არ არის ქმედიდუნარიანი, მაშინ მისი ახლო ნათესავის თანხმობის გარეშე, მაგრამ აქ ერთ რამეს იმას უშვებს კანონი მე გეტყვით უკვე რომ თუ ესე იგი ქმედიდუნაროა და ახლო ნათესავმა თქვა არ მისცა თანხმობა, მაგრამ ის მკურნალობა როდის უნდა განახორციელოს ესე იგი ჯანმრთელობისათვის აუცილებელია და მან შეიძლება გამოიწვიოს სიკვდილი თქვა და სამედიცინო და ჯანდაცვის შეზღუდვა, მისი ჯანმრთელობის შეზღუდვა, აქედან თვითონ სამედიცინო დაწესებულების ექიმი იღებს გადაწყვეტილებას, რომ მას უკურნალოს სამედიცინო ჩვენების თანახმად. ნუ ეს ხშირად გვინახია ჩვენ თქვათ რელიგიური მოტივით, როცა ზოგიერთი უარს აცხადებს მკურნალობაზე, სამედიცინო მკურნალობას, მაგრამ გავარჩიოთ ის შემთხვევა, ბატონ ზურაბ, რომ ქმედუნარიანია პაციენტი, ქმედუნარიანია პაციენტი, მაგრამ სამედიცინო დაწესებულება, სამედიცინო მომსახურების გამწევი პირი მას არ აძლევს ინფორმაციას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე, იმის გამო, რომ ატყობს, რომ ამ ინფორმაციის მიცემამ შეიძლება კიდევ ნეგატიური გავლენა მოახდინოს მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, თუ სუსტი ნებისყოფის, სუსტი მორალურ-ფსიქოლოგიური მოწყობის ადამიანთან აქვს საქმე. ამ შემთხვევაშიც კანონი ამბობს, რომ სამედიცინო დაწესებულებას ან მომსახურების გამწევ პირს აქვს უფლება თუ ამ ტიპის გაწყვეტილებას მიიღებს, არ მისცეს ინფორმაცია, რომ თქვა დაავადების
ვალდებულია გასაგებია თქვა კურნებელი სიმსივნე და ასე შემდეგ. თქვა სიმსივნე შეიძლება სხვა იყოს, იქ თქვა მე გეტყვით თქვენ, ხო? თქვა ერთი დაავადება შეიძლება სიმსივნე აიღო და თქვა ისეთ დაავადება ავიღოთ, კიდე ლაპარაკი არ თქვა შეიძლება იყოს თავიდან პირველ ეტაპზე მე ვიტყოდი თქვა და შიცი თქვა იმუნოდეფიციტის სინდრომით. აი ეს შემთხვევაში შეუძლია ეს იმიტომ არის ესეთი რამოდენიმე დაავადებები აღებული, რომ თვითონ ეს უარყოფიდან არ იმოქმედებს პაციენტზე თქვა და უფრო რაღაც მომენტში არ გაურხულდეს მას დაავადება და აი აქედან გამომდინარე მას ექიმს აძლევს უფლებას რომ არ უთხას, მაგრამ ადეკვატური კურნალობა რა თქმა უნდა ჩაუტაროს მას. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ სამედიცინო დაწესებულება და მომსახურების გამწევი პირი ვალდებულია თუ ქმედ უუნარო პირთან აქვს საქმე ამის თაობაზე, ჯანმრთელობის პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე აცნობს მის ახლონათესავს ან მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს, ხო, თუ ქმედუნარიან პირთან აქვს საქმე, რომელიც სუსტინების ყოფასა, ან შეიძლება ამ დიაგნოზის მისთვის გაცნობამ გაუარესოს მის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ამ შემთხვევაში შეუძლია სამედიცინო დაწესებულებაში თავი შეიკავოს ინფორმაციის მიტოდებისაგან იმ ერთი გამონაკლისის შემთხვევაში, როცა პაციენტი დაჟინებულად ითხოვს ინფორმაციას მის ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე. ბატონ ზურაბ, კანონი განსხვავებულად არეგულირებს, თქვათ, ორი კატეგორიის მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე ინფორმირებლობას. ეს არის მათ შორის ორსული და მეძური ქალები. და ორსული და მეძური ქალებთან მიმართებაში, თქვათ, კანონი უშვებს იმას, რომ მშობიარე ქალმა დაისწროს მშობიარობაზე მეუღლე. ეს კანონი უშვებს, მაგრამ კანონი ასევე უშვებს იმას, რომ უკვე მეძურმა ქალმა თვითონ გადაწყვიტოს როგორ ყვებოს თავისი ახალშობილი. როგორ უყურებთ თქვენ ამ საკითხს? ამ შემთხვევაში ფაქტიურად კანონი მშობელს აძლევს უფლებას კვების საკითხზე მიიღოს გადაწყვეტილება. თუ აქ იგულისხმება ის ორი ტიპის კვება, რაც ზოგადად გავრცელებულია ხელოვნური ან ბუნებრივი და ამას გულისხმობს კანონმდებელი. ამას გულისხმობს, ესეთ კანონმდებელი გულისხმობს აი ამას, თქვენ ზუსტად აღნიშნეთ ხელოვნურ კვებაზე თუ ბუნებრივი, იმიტომ ბევრი არის ახლა რა არის დასამალი რომ ადრე ქართული დედები რა თქმა უნდა ბუნებრივი დედის ძით კვებავდნენ. დღეს გამომდინარე იქიდან ჩვენი პირობებში რაში ვცხოვრობთ ეკონომიკური სიდიხვისგან გამომდინარე, ბევრ დედას ასე ვთქვათ, თუ ადრე უშლება, მაგრამ არიან გარკვეული ნაწილი კიდე მოქალაქეებისა, შეგნებულად ვარს იმის გამო რომ ასე ვთქვათ ფიგურა არ დაკარგოს დედა და ამიტომ ხელოვნურ კვებაზე და ამიტომ ეს უკვე დედის გადასაწყვეტია მით უმეტეს როდესაც დღეს ახლა ისეთი კვების პროდუქტებია, ბავშვთა კვების პროდუქტები, რომელიც რა თქმა უნდა აპრობირებულია ევროკავშირის ქვეყნებშიც და ის ყოველ შემთხვევაში ჯანმრთელობისათვის ცუდი არ არის, მაგრამ მაინც ვერ შეედება რა თქმა უნდა დედის ძეს, რომელიც უნდა იყოს და რომელშიც არის ის ვიტამინებით გაჯერებული, ნამდვილად რომელიც აუცილებელია ბავშვისათვის. იქაც არის რა თქმა უნდა ვიტამინები, მაგრამ ის ხელოვნურად გაჯერებულია. ანუ ფაქტურად კანონი დედის უფლებას უფრო მაღალ დონეზე აყენებს, ვიდრე ბავშვის უფლებას და ამბობს რომ კურნალობის კვების საკითხთან დაკავშირებით დედის გადაწყვეტილება არის საბოლოო. მაგრამ კანონი ერთსაც კიდე გულისხმობს, როდესაც აი მშობიარობის დროს თქვათ, აი ავიღოთ თუ რაღაც პრობლემა შეექმნა დედას თქვა და ექიმს შეუძლია რომ ბავშვის იმის გამო რომ ბავშვი ჯანმრთელი დაიბადოს, გარკვეული რისკი გაწიოს, მაგრამ მცირედ რისკი რაც უნდა წინააღმდეგი იყოს დედა, მაინც ექიმს ეს უფლება აქვს კანონის მიხედვით. აქ რა თქმა უნდა იმაზე არ ელაპარაკი, რომ გარდაუულად თქვა და თუ დედა დაიღუპება, მაშინ და ბავშვი გაჩნდეს, მაგრამ ამაზე არ ელაპარაკი, იქ არის თუ მცირედ რისკი არსებობს თქვა, მაშინ ექიმს უფლებას ხო, ან დედის ჯანმრთელობის მდგომარეობის თქვა მცირედ რისკი არსებობს, ეს რისკი უნდა გაწიოს ექიმმა იმის გამო რომ ბავშვი დაიბადოს. კეთილი და კიდევ ერთი ჯგუფი, რომელიც ასევე კანონის სამიზნე ჯგუფია, ეს არის პატიმრების უფლებები. აქ მე ბატონ ზურაბ გადავაწყდი ესეთ მუხლს, რომ თქვათ თანაბარი უფლებებიათ პატიმარ პაციენტებს და თქვათ პატიმრობის გარემო ის გარემო, სადაც ყველაზე ხშირად ავადდებიან ადამიანები, ბუნებრივი არის ჯანსაღი გარემო ხშირ შემთხვევაში. სხვა დაავადების ადამიანები ძალიან პატარა ვიწრო სივრცეში ხვდებიან და ეს დაავადების გადადებას და გავრცელებას უწყობს ხელს. აქ არის ერთი უფლება, რომ თქვათ თუ თქვენ როგორც ბრძანეთ მე-15 მუხლის თანახმად პაციენტს უფლება აქვს თვითონ აირჩიოს რომელ სამედიცინო დაწესებულებაში მოდოს, აქ კანონი პირდაპირ ამბობს რომ შეზღუდულია ეს უფლება, თუმცა ეს უფლება შეიძლება გასაჩივრდეს.